მმართველი პარტია წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში დაგეგმილ ყრილობაზე, რომელიც პირველი სექტემბრის ნაცვლად 8 სექტემბერს საქართველოს 11 ქალაქში ერთდროულად გაიმართება, თავისი აქტივისტების ტრასპორტირებას ყვითელი სამარშრუტო ტაქსებით გეგმავს. ინფორმაციას ამის შესახებ თავად სამარშრუტო ტაქსის მძღოლები ადასტურებენ, მათი თქმით იგეგმება 400-დან 1000 ერთეულამდე სამარშრუტო ტაქსის მობილიზება, თუმცა ნაციონალურ მოძრაობაში ამ ინფორმაციას უარყოფენ. ყვითელი სამარშრუტო ტაქსების მძღოლები პირად საუბრებში ადასტურებენ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ მათ უკვე დავალებული აქვთ საქართველოს მსხვილ ქალაქებში ნაცმოძრაობის აქტივისტთა გადაყვანა. გარაჟის უფროსები აძლევენ ბრძანებას, ხო? კი, ისე ვიცით, რომ მიდია, მაგრამ ზუსტი ინფორმაცია რომ ქალაქებში ზუგდიდი ვიცი და დანარჩენი. ხო, ალსაღამოს და ისე. ზუგდიდი და ბათუმის აბსალომ. ზუგდიდი დღეს ვიცი. აა, დღეს ხა. ხო, დღეს ხა, გავაფრთხილე. დღეს მეორე ნახევარი. 400 მიდის, მაგრამ უკენია დიდი. ხო, განაჩარა. აქტივისტთა სხვადასხვა ქალაქებში ყვითელი სამარშრუტო ტაქსებით დაგეგმილ ტრანსპორტირებას მართველ პარტიაში კატეგორიულად უარყოფენ. პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც თქვენ ავრცელებთ არასწორ ინფორმაციას, შესაბამისად მოგიწოდებდით ჯერ გადაამოწმოთ ინფორმაცია და მერე გავავრცელოთ ასეთი სახის არასწორი და მაყურებლის შეცდომაში შემყვანი ინფორმაცია. მე არ ვადასტურებ ამ ინფორმაციას. შეფასეთ თბილისის მიკროავტობუსში ინფორმაციას იმის შესახებ, იგეგმება თუ არა ყვითელი ავტობუსები 8 სექტემბრისთვის. ყრილობებზე ნაცმოძრაობის მხარდაჭერთა ჩაყვანა არც უარყოფენ და არც ადასტურებენ. ჩვენ ვართ კერძო კომპანია რა და თუ განხორციელდება, შესაბამისად ჩვენ გავაკეთებთ კომენტარს. მე გიხსნით ესე თავის გეუბნებით ამ თემასთან დაკავშირებით, ანუ თუ განხორციელდება ეს გადაყვანა, კომპანია გავაკეთებს კომენტარს. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოსში ამბობენ, რომ თუ კომპანია მმართველი პარტიის აქტივისტების ტრანსპორტირებას უფასოდ მოახდენს, ამ შემთხვევაში ეს კომპანიის მხრიდან უკანონო შეწირულობად ჩაითვლება. ეს 400 სამარშრუტო ტაქსი თბილისიდან საკმაოდ დიდი რაოდენობის ტაქსებზე საუბარია და შესაბამისად არსებულ ეჭვირო შეიძლება ტრანსპორტირებას, მოქალაქეების ტრანსპორტირებას საფრთხე შეექმნას ქალაქში და არ იყოს საკმარისი სამარშრუტო ტაქსები, რომ დროულად მოემსახუროს და თავის ვალდებულებებს შეასრულოს აღნიშნულმა კომპანიებმა, რაც გააჩნიათ ხელშეკრულებით. თქვათ იყო არასაბაზრო პირობებით ამ სამარშრუტო ტაქსების დაქირავება, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ შეიძლება უკანონშემოწირულობა იყოს ბიზნესის მხრიდან. თბილისის მიკროავტობუსმა 2011 წელს ქალაქის მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერის შედეგად თბილისის ადმინისტრაციულ საზღვრებში მგზავრთა გადაყვანის ნებართვა მოიპოვა.